კახეთის მოსახლეობას ძუძუს და საშვილოსნოს კიბოს სკრინინგის ჩატარება უფასოდ შეუძლია. პაციენტებს ზოგჯერ სიმპტომები არ აღენიშნებათ, ამიტომ მისი დროული სკრინინგი მნიშვნელოვანია. რა ასაკშია სკრინინგ პროგრამა უფასო და რამდენად მნიშვნელოვანია დაავადების დროულად გამოვლენა? არა აქვს მნიშვნელობა. აქვს პაციენტს რაიმე კლინიკური გამოვლინება. ეს არის ტკივილი, ეს არის შეშუპება, სიწითლე. სამწუხაროა, რომ რჩება ისევ ის ფაქტი, რომ სანამ მნიშვნელოვანი რაღაცის ჩივილები არ შეაწუხებს ქალბატონს, მანამდე არ მოდის გამოკვლევებზე. 1 თებერვლიდან გურჯაანის მუნიციპალიტეტის 25-ვე საჯარო სკოლაში სწავლა საკლასო ოთახებში განახლდება. იქნება თუ არა უსაფრთხო მოსწავლების სკოლაში გაშვება. გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსით 13 ადამიანს დაუდასტურდა. როგორი ეპიდვითარება არის რაიონში? საღამომშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. უკვე წლებია კახეთის მოსახლეობას ძუძუს კიბოს უფასო სკრინინგის ჩატარება გურჯაანში ფრანგულ ქართულ სამედიცინო ცენტრ კახეთიონში უფასოდ შეუძლია. ეს ონკოლოგიური დაავადება მთელს მსოფლიოში ფართოდ არის გავრცელებული. პაციენტებს ზოგჯერ სიმპტომები არ აღენიშნებათ, ამიტომ მისი დროული სკრინინგი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და გამოჯამთელების საწინდარია. ეთერ თეთრაძე განაგრძობს თემას. კიბოთი გამოწვეული სიკვდილიანობის შემცირების მიზნით საქართველოში თითქმის 13 წელია სხვადასხვა ორგანოს სკრინინგ კვლევები უფასოდ ტარდება. მათ შორისაა ძუძუს კიბოს სკრინინგიც, რომელიც 40-დან 70 წლის ჩათვლით ქალებისთვის არის. უფასო კვლევებში შედის მამოგრაფია, მამოლოგის კონსულტაცია და საჭიროების შემთხვევაში ბიოპსია. სტატისტიკური მონაცემებით ძუძუს კიბო მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებს, თუმცა ეს განაჩენი სულაც არ არის, რადგან პირველ-მეორე სტადიის დროს დაავადების აღმოჩენის შემთხვევაში 95%-ით განკურნებადია. ონკომამოლოგი თინათინ დონდუა მოსახლეობას მოუწოდებს, რომ მიუხედავად იმისა, აქვთ თუ არა ჩივილები, ჩაიტარონ ძუძუს სკრინინგი, რათა დაავადება დროულად გამოვლინდეს. არა აქვს მნიშვნელობა. აქვს პაციენტს რაიმე კლინიკური გამოვლინება. ეს არის ტკივილი, ეს არის შეშუპება, სიწითლე, დვრილის ჩაბრუნება თუ რაიმე სხვა პრობლემა. არ არის აუცილებელი, რომ კონდეს ეს პაციენტს. ჯამრთელმა პაციენტმა, რომელსაც არა აქვს რაიმე კლინიკური გამოვლინება, ისიც უნდა მივიდეს ამ კლინიკებში და ჩაიტაროს პროფილაქტიკური გასინჯები. სტატისტიკურად დღეს მთელ მსოფლიოში პირველი მეორე სტადიის ძუძუს კიბო 80-დან 95%-მდე არის გამოჯამრთელებადი. ეს იმას ნიშნავს, რომ რაც უფრო ადრე ხდება პაციენტის მომართვიანობა, რაც უფრო ადრე ხდება მკურნალობის დაწყება, მკურნალობის მეთოდების და მკურნალობის შედეგიც, რა თქმა უნდა, უფრო მაღალია. ძუძუს კიბოსთან ერთად ასევე შესაძლებელია საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგიც. იგი უფასო 25-დან 60 წლის ჩათვლით ქალებისთვის არის. გინეკოლოგის ინფორმაციით, მიუხედავად იმისა, რომ კვლევები უფასოა, ისინი ექიმთან ვიზიტისგან თავს იკავებენ. არადა პროცედურა სულ რაღაც 10 წუთი სჭირდება და იგი სრულიად უმტკივნეულოა. საშვილოსნოს ყელის გამოკვლევა გულისხმობს პაპ ტესტის აღებას, ციტოლოგიური ყელის გამოკვლევა და ცოტა ისეთი არანორმა პათოლოგიურ შემთხვევაში კოლპოსკოპიურ კვლევას. არის ახლა ასეთი ის, რომ მე არაფერი არ მაწუხებს პაციენტების მხრიდან და თქვათ არ მინდა ის გამოკვლევა. სწორედ მაშინ უნდა ჩაიტარონ ეს კვლევა, როდესაც არაფერი არ აწუხებს პაციენტს, რომ გამოვავლინოთ ადრეულ ეტაპზე. ძალიან ბევრი პაციენტი გამოჯამრთელდა. ქართულ-ფრანგულ დიაგნოსტიკურ ცენტრ კახეთიონში სკრინინგი მიმდინარეობს არა მხოლოდ ქალებისთვის, არამედ მამაკაცებისთვისაც. 50-დან 70 წლის ჩათვლით შესაძლებელია კოლორექტალური ანუ მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგის ჩატარებაც. კახეთიონის დირექტორის თამარ ცანკაშვილის ინფორმაციით, სტატისტიკური მონაცემებით ყველაზე ხშირად ქალები აკითხავენ. სტატისტიკურად გამოვლენილია, რომ ძუძუს კიბოს სკრინინგი ტარდება უფრო მეტი რაოდენობით. სამწუხაროა, რომ რჩება ისევ ის ფაქტი, რომ სანამ მნიშვნელოვანი რაღაცის ჩივილები არ შეაწუხებს ქალბატონს, მანამდე არ მოდის გამოკვლევებზე. თუმცა ამას ვერ ვიტყვი, რომ მასიურად ასე ხდება, მაგრამ შეინიშნება კიდევ ასეთი სიტუაციები. ამიტომ მინდა მოვუწოდო ყველას აბსოლუტურად ჩაიტარონ სკრინინგი, გამოიკვლიონ მანამდე, სანამ რაიმე ესეთი ჩივილები აღმოაჩნდებათ, რათა შეძლონ უკვე სრულფასოვანი და ჯანმრთელი ცხოვრებით ცხოვრება.
ექიმების ინფორმაციით, ხშირად პაციენტებს არანაირი ჩივილი არ აქვთ, თუმცა სკრინინგის შედეგად დაავადება ვლინდება და ადრეულ ეტაპზე ხშირად იგი განკურნებადია. 40-დან 70 წლის ჩათვლით ქალებისთვის ძუძუს კიბოს სკრინინგი, ხოლო 25-დან 60 წლის ჩათვლით კი საშვილოსნოს ყელის სკრინინგი უფასოა. იციან თუ არა სკრინინგ პროგრამის შესახებ გურჯაანში ჩვენი გამოკითხვა. მე ვიცოდი რომ უფასო იყო, მივედი გავესინჯე და ძალიან კმაყოფილი ვარ და ყველას ურჩევ მივიდეს, გაესინჯოს და ყველა კმაყოფილი დარჩება. დაინტერესებული ვარ, მაგრამ ალბათ ჩემი ბრალია რომ ვერ მივდივარ. არ მაწუხებს და რატომღაც ამით ვიიმედებ თავს. უფასოა მით უმეტეს. სმენია, მაგრამ არ ვიმედია. არა, კიდევ ცალკეულ. ვიცოდი უფასო იყო და იმიტომაც მივედი. ბევრს ურჩიე. კი, რომ მისულიყო და მივიდნენ. ფუქსმენიათ ამ პროგრამის შესახებ? არ ვიცი, არ გამიგია. 3 წელიწადში ერთხელ ტარდება ეს, ორჯერ მაქვს ჩატარებული და ძალიან კმაყოფილი ვარ. არა, ამ პროგრამაზე. მე ვიცოდი რომ უფასო იყო. ბოლოსაც ის ამ კერძზე ვიყავი. ძალიან ხშირად ვიღებ ხოლმე და ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან მომწონს. სასურველია რომ მივიდნენ ქალბატონები და გაესინჯონ. კი, მსმენია, შეტყობინებაც მომსვლია. მაგრამ არ ჩამიტარებია. წლების წინ კი ყოფილი ვარ, მაგრამ უკვე კაი დრო არის გასული. კმაყოფილი დავრჩი, მაგრამ რაც მითხრა იქ ექიმმა, მე თბილისიდან ჩამოდიოდა ის ექიმი და იმასთანაც ჩამწერეს ის ფასიანი იყო 40 ლარი გადავიხადა და იმან კიდე სულ სხვა მითხრა რომ არაფერი არ არისო. მსმენია რომ უფასოა და მივიღებ მონაწილეობას. ორჯერ გავიკეთე გამოკვლევები. ძალიან კმაყოფილი ვარ და ვურჩევ ყველას რომ გაიკეთოს. თავიანთი ჯანმრთელობისათვის. 23-24 იანვარს გურჯაანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსით 13 ადამიანს დაუდასტურდა. ჯანდაცვის საზოგადოებრივი ცენტრის ინფორმაციით, მათთან ტესტი 80-მა მოქალაქემ ჩაიტარა. აქედან COVID-19 ორს აღმოაჩნდა. ჯეო ჰოსპიტალში კი 75-დან 11-ს მუნიციპალიტეტში ახალი შემთხვევებიდან ყველაზე მეტი ინფიცირებული ქალაქ გურჯაანსა და სოფელ კაჭრეთში არის. დღეს დილის მონაცემებით კახეთში კორონავირუსის 26 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. პირველი თაბავლიდა გურჯაანის მუნიციპალიტეტის 25-ვე საჯარო სკოლაში სწავლა საკლასო ოთახებში განახლდება. გურჯაანის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის დალი მინდიაშვილის განცხადებით, სკოლებში დაცული იქნება ყველა რეკომენდაცია, რაც აუცილებელი არის მოსწავლეების უსაფრთხოებისთვის. წინასწარ უკვე მიმდინარეობს პედაგოგების სწრაფი და PCR ტესტებით შემოწმება, მანამდე კი სწავლება ონლაინ პლატფორმით განახლდა. ვიმზადებით იმისათვის, რომ პირველი თებერვლიდან საკლასო ოთახებში განახლდეს სასწავლო პროცესი 25-ვე საჯარო სკოლაში. ამისათვის სკოლები აკეთებენ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ თავის დროზე იქნა ჩვენთვის გადმოცემული და ვიცი რომ მიდის სადეზინფექციო სამუშაოები, ვიცი რომ თითოეულ საკლასო ოთახში კიდევ ერთხელ მოწყვეტება სანიტაიზერების მდგომარეობა, ყველა საჯარო სკოლისათვის მოვიდა დამატებით სადეზინფექციო სითხეები, ასევე პირბადეები, რომლებსაც ჩვენ აუცილებლად 1 თებერვლამდე ყველა სკოლას გავუნაწილებთ იმის დამიხედვით, რა რაოდენობის მოსწავლეც არის სკოლაში. სასწავლო პროცესის თამდევი იქნება თერმოსკრინინგი ყველა მოსწავლისათვის, ნაკადის რეგულირება, ასევე დეზობარიერების გავლით, ყველა ის აუცილებელი პირობა, რაც გულისხმობს უსაფრთხო გარემოს შექმნას მოსწავლეთათვის, იქნება დაცული საჯარო სკოლების მიერ. NDI-ის კვლევის თანახმად გამოკითხულთა 76% მიიჩნევს, რომ მნიშვნელოვანია ყველა არჩეულმა პარტიამ მიიღოს მონაწილეობა პარლამენტის საქმიანობაში. დაინტერესდით, რას ფიქრობენ გურჯაანელები, ოპოზიცია უნდა შევიდეს თუ არა პარლამენტში. რაც შეეხება NDI-ის კვლევას, იგი 2020 წლის 17-24 დეკემბრის პერიოდში საქართველოს მასშტაბით 2053 სატელეფონო ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე ქვეყნის სრულწლოვან მოსახლეობას შორის ჩატარდა. გამოკითხვის საშუალო ცდომილების ზღვარი +-1.1%-ია. რესპონდენტები შემთხვევით ნომერზე დარეკვის მეთოდით შეირჩნენ. ყველა უნდა შევიდეს, უნდა გაითვალისწინონ ის, რომ მათმა ამოურჩეველმა მათ მისცა ხმა იმისათვის, რომ მათი უფლებები დაეწან და აუცილებელი საჭიროება მოითხოვს იმას, რომ ამ ხალხის ინტერესების გულისათვის უნდა დათმონ ყველაფერი თავიანთი რაღაც
სხვადასხვა ხასიათები და შევიდნენ, იმიტომ ემსახურონ ხალხს. აუცილებელია ოპოზიცია იყოს იქ პარლამენტში. არ უნდა შევიდეს. იმიტომ რომ ახალი პარლამენტი უნდა ავირჩიოთ. მამად გააყალბეს ყველაფერი და უნდა იყოს ნორმალური ხალხი. ეგენი არიან ფულის მომხმეჭელები, იმიტომ არიან მათ. როგორ შეიძლება ეს სიგარეთ არიან? ოპოზიცია ხომ უნდა შევიდეს პარლამენტში. თუ არა და უნდა გაუქმონ მანდატები. მომხრევარ კოალიციური მთავრობის და რომ მრავალპარტიული იყოს, რომ ნორმალურად კარგი არჩევნების შედეგად გასული ყველა პარტია. ისე როგორც ახლა რომ მოხდა, ძალიან ცუდი მეთოდებით ჩატარდა არჩევნები. ისე რომ თუ კი ჩამოყალიბდება ისე რომ წმენა იქნება იმის რომ ნამდვილად არ გაყალბდება. ნამდვილად ეს მეთოდები აღარ იქნება გამოყენებული, ეს თვითონ თავათაც იცის. ხელისუფლებამ რა მეთოდები გამოიყენა, ნამდვილად ვარ მომხრე რომ იყოს კოალიციური მთავრობა და მრავალპარტიული პარლამენტი. რატო არ უნდა შევიდე რა არის? მაიამათი უნდა იყო ეგ ქვეყანა? ჩემი აზრით არ უნდა შევიდეს შვილო და ბოლომდე უნდა გააგრძელოს თავიანთი მოქმედება. იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან დარწმუნებული ვარ იმაში, რომ გაყალბებულია არჩევნები. და არ შეიძლება შესვლა რომ შევიდნენ პარლამენტში ეს იმას ნიშნავს რომ ლეგიტიმაცია უნდა გაუკეთონ ამ პარლამენტს და ამიტომ ჩემი აზრია რომ არ უნდა შევიდე. უნდა შევიდება ეგრეა. ხო. იმის თავის სიმართლე ხო უნდა აკეთო და გავიდნენ. მე მაგალითად ოპოზიციას გამოვაგდებდი. პარლამენტს უდავშლიდი. უნდა შევიდეს. იმიტომ რომ აუცილებელია ხალხისთვისაც. აუცილებლად უნდა შევიდეს. თუ უნდათ რომ ერთიანად დავამარცხოთ ყველა ის ნეგატივი რაც გვაქვს. ერთად უნდა ვიყოთ კაცო, ეხლა ის თავისკენ იქაჩება, ის თავისკენ და იმის რა ქვიან რუსული ლექსი როა გედი, კიბორჩხალა და თევზი. ცალკე რო იქაჩებოდნენ და ერთ დაძერეს ერთი ბეწვა ტვირთი. ჩვენც ეგრე მოგვივა გენაცვა. აი ეგრე იქნება ეგ საქმე. ძალიან ჭკვიანი ხალხია და საწყენია. მარტო თავიანთი მოგების მიზნით და თავიანთები სავარძელების მიზნით რომ აფუჭებენ საერთო საქმეს. ცუდია ძალიან. დებატები უკეთესი განათლებისთვის. პანდემიის პერიოდში დებატ-კლუბები აქტიურად მუშაობდა და მოსწავლეები მთელი საქართველოს მასშტაბით ჩართულები იყვნენ პროექტში. დეტალურად რა არის დებატ-კლუბები და რა სარგებლობა მოაქვს ახალგაზრდებისთვის, ჩვენს კითხვებს თინათინ ცერცვაძე, საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი უპასუხებს. ქალბატონ თინათინ, გამარჯობა, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში მოგვიყევით რა არის დებატ-კლუბები და როგორ მუშაობდით პანდემიის პირობებში. მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ ამ აქტუალური თემით ინტერესდებით, ეს უმნიშვნელოვანესია, რადგან მოგეხსენებათ პანდემიის პერიოდში განათლების სისტემამ საკმაოდ სერიოზული დარტყმა მიიღო და ჩვენს ის ადამიანები, ვინც ამ სექტორში ვიყავით, სხვადასხვა მიმართულებით ჩართულები, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად გადავეწყეთ და გავაკეთეთ მოდიფიკაცია ყველა იმ აქტივობის და პროექტის, რომელსაც ვახორციელებდით. დებატების კლუბები ეს არის ის, რაც არაფორმალური განათლების ნაწილს წარმოადგენს, თუმცა ყოველ ჯერზე ძალიან პარადოქსულ რაღაცას ვამბობ ხოლმე ამის დასახასიათებლად. ეს არის არაფორმალური განათლება, რომელიც საკმაოდ აკადემიურად, გეგმაზომიერად, გრძელვადიანად მიეწოდებათ ახალგაზრდებს და ამას ხაზგასმით ვამბობთ, რადგან საკმაოდ დიდი შრომა არის ხოლმე ჩადებული იმაში, რომ ვასწავლოთ ახალგაზრდებს სიტყვით გამოსვლა, პრეზენტაციები, დისკუსიების გამართვა, დებატები და აი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა დიდი შრომა სჭირდება მოსწავლეების მხრიდან და წამყვანების მხრიდანაც. რა არის თვითონ ეს კონცეფცია კლუბების? ეს ძალიან საინტერესო კითხვა დაგვისვით თქვენ. ეს არის ის, რაც მუდმივად აძლევდა პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით ახალგაზრდებს რაღაც თავშესაფარივით და იმის საშუალებას, რომ ისინი აქტიურები ყოფილიყვნენ, კონტაქტურები ყოფილიყვნენ და ჩართულები ყოფილიყვნენ საგანმანათლებლო პროცესში თითქოს და თავის და უნებურად. და მაშინ, როდესაც აკადემიურ განათლებას ასეთი გამოწვევები ჰქონდა, მაშინ, როდესაც გართულებული იყო გაკვეთილების ჩატარებაც კი დისტანციურად, ჩვენ და საამაყოდ ჩვენ შევძელით აი ეს პროექტი დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომელიც გუდაოძე პატარკაცის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება.
მთელი საქართველოს მასშტაბით გაგვეაქტიურებინა, გაგვეძლიერებინა და შეგვექმნა კიდეც ახალი დებატების კლუბები. ისე რომ დღეს უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს ყოველკვირეული მეცადინეობა, ისე რომ მინდა გითხრათ, რომ 31 დეკემბერსაც კი ჩატარდა აი წინა წლის ბოლო მეცადინეობა დებატების ერთ-ერთ კლუბში ჩვენთან და თავდაუზოგობა შრომობენ, რაც მთავარია მასწავლებლები. ჩვენმა პროექტმა აი ეს რომელსაც ახლა ხორციელებთ, მოგვცა შესაძლებლობა რომ მოემზადებინა როგორც მასწავლებლები, ასევე მოსწავლების მომზადებაში ყოფილიყავით ჩართულები და მასწავლებელი იყო ცენტრალური ფიგურა ჩვენთვის, რადგანაც ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია როტაციულად, ასე ვთქვათ, მუშაობა, ხო? 1-2 წელი იმუშავებს რომელიღაც ჯგუფთან, შემდეგ ახალ ჯგუფთან და ასე შემდეგ, ამიტომ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი იყო ადგილზე შეგვექმნა ძლიერი კადრები აი ამ მიმართულებით და ცოტა მეტად მინდა გურჯაანს შევეხო თუ შეიძლება. ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწორედაც ბატონი დავითის ინიციატივით, რომელიც ახლა უკვე არა მხოლოდ გურჯაანელების დეპუტატია, არამედ სხვა მუნიციპალიტეტებისაც კახეთში, გურჯაანი გახდა ისეთი მოწინავე, რომ ის ჩართული იყო ბევრ პროექტში და აი პროექტში დებატები უკეთესი განათლებისთვის ის არის ცენტრალური ფიგურა მთლიანად მუნიციპალიტეტი და მაგალითი ძალიან ბევრი სკოლისთვის და დღეს შეჯიბრებები მიმდინარეობს იმისათვის, რომ ყველანი დაეციონ როგორღაც გურჯაანის მიღწევებს და აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ რესურს ცენტრის ხელმძღვანელის დამსახურებაც ყველა იმ მასწავლებელთან ერთად, ვინც არის ჩვენთან ჩართული და დღეს ყველანი იმდენად დიდი შემართებით მუშაობენ, რომ პანდემიის პერიოდში, მაშინ როდესაც მასწავლებლები იყვნენ ინფიცირებულები, მათი ოჯახის წევრები იყვნენ ინფიცირებულები, მოსწავლეები იყვნენ ინფიცირებულები, არ შეწყვეტილა მუშაობა. არც პირისპირ როცა იყო ამის შესაძლებლობა და მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტში გურჯაანის იყო ბევრ სკოლაში ამის შესაძლებლობა საკმაოდ დიდხანს და არც ონლაინ არ შეწყვეტილა და მეცაც გეტყვით, მაშინ როდესაც ყველაზე მეტად გართულდა და რამდენიმე კვირა პირისპირ იყო, შემდეგ რამდენიმე კვირა ონლაინ, შემდეგ ისევ პირისპირ მუშაობა, ასეთ შემთხვევაშიც კი მასწავლებლებმა გამოიჩინეს გასაოცარი ენთუზიაზმი და мотивация იმისათვის, რომ არ შეეწყვიტათ მუშაობა და მოემზადებინათ საქართველოს სხვა დებატების კლუბებთან ერთად უწყვეტად და საკმაოდ წარმატებულად მოსწავლეები იმისათვის, რომ მათ მიიღონ განათლება სხვადასხვა მიმართულებით და გაიწაფონ კიდეც იმ ყველაფერში, რასაც კი ასწავლის და რასაც კი ემსახურება დებატები. იქნება ეს არგუმენტირებული მსჯელობა, მასალების მოძიება, გუნდური მუშაობა თუ მრავალი სხვა, რასაც მთლიანად ესწავლება ემსახურება. საინტერესოა, რაში ეხმარება დებატ კლუბებში მიღებული გამოცდილება მოსწავლეებს, თუ ჩაგიტარებიათ ამაზე კვლევა? ჩვენ ვატარებთ ძალიან საინტერესო კვლევას, აი გუდაოძე პატარკაციშვილის ფონდმა მოგვცა შესაძლებლობა არაჩვეულებრივი კვლევა ჩაგვეტარებინა, რომელიც ითვალისწინებს სწორედ იმის გაზომვას, თუ როგორ შეიცვლებიან ის ადამიანები, ვინც მინიმუმ 1 წელი იქნებიან სრულად ჩართული აი ამ სწავლებაში. როგორც მასწავლებლები, ასევე სტუდენტებიც ყავს ამ კვლევაში, რა თქმა უნდა და მოსწავლეებიც და შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ცვლილების უკვე ძალიან აკადემიურად და ზუსტად გაზომვა. ის რაც შეუიარაღებელი თვალით ჩანს, ან ის სტატისტიკა, რაც ჩვენ დაგვიგროვდა, ვფიქრობ ეს არის ძალიან საინტერესო. სადღაც 86%-ია, ეხლა ზეპირად არ მინდა შემეშალოს ეს ციფრები, მაგრამ აი 1-2%-ის აცდენით შეიძლება მხოლოდ ეს მოხდეს. აი ბოლო წლების სტატისტიკამ გვიჩვენა, რომ 86% დაახლოებით იმ მოსწავლეების, რომელიც აქტიურად არიან ჩართული დებატების კლუბების მუშაობაში, ანუ სისტემატიურად მუშაობენ, ამას ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ერთხელ წავიდეს მოსწავლემ სადღაც იდებატოს, ეს სრულიად სხვა საკითხია და ის მუდმივად იყოს ჩართული კლუბურ მუშაობაში და შემდეგ სხვადასხვა აქტივობებში იღებდეს დებატების მონაწილეობას, ეს სხვა საკითხი. ამიტომ აი ასეთი მოსწავლეების 86% აბსოლუტურად სრული დაფინანსებით ხდება ხოლმე შემდეგ უმაღლეს სასწავლებლებში. ანუ გრანტის მოპოვებისთვის ვფიქრობ, რომ ეს ხელშემწყობი ფაქტორია, იმიტომ რომ ყველა იმ უნარზე გადის, რაც მოეთხოვება თანამედროვე ახალგაზრდას. ამას გარდა გვაქვს ესეთი მაჩვენებლები, რომ სტიპენდიანტები არიან ხოლმე 78% თუ არ ვცდები იმ სტუდენტების, რომლებიც სტუდენტურ დებატების კლუბებში არიან ხოლმე ჩართულები და ჩვენ გვაქვს ასევე სტატისტიკა, როგორი წარმატება აქვთ იმ ადამიანებს, ვინც ახალგაზრდობაში სწავლობდნენ დებატებს შემდეგ სხვადასხვა სფეროში და აღმოჩნდა, რომ ბიზნესის
საჯარო სტრუქტურების წამყვან პოზიციებზე და აკადემიურ სფეროში ყველაზე მაღალი მიღწევები აქვს სწორედ იმ ადამიანებს, ვინც თავის დროზე ახალგაზრდობაში ჩართული იყვნენ აი ამ სწავლებაში. ამიტომ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ ვერ გამოვყოფთ უფრო სწორად ერთ რომელიმე კონკრეტულ უნარს, როგორც გითხარით, ეს არის ძალიან ისეთი მრავალმხრივად განვითარების ხელშემწყობი და ყველაზე უფრო მეტად მე გეტყოდით, რომ ეს არის ხელშემწყობი იმ თვალსაზრისით, რომ თანამედროვე მოქალაქეს რაც ჭირდება, რომ ადაპტირდეს საერთაშორისო სივრცეშიც კი, რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტიანად, აი ამ ყველაფერს უწყობს ძალიან ის ხელს, იმიტომ რომ უწევთ საერთაშორისო დონეზე ურთიერთობა თანატოლებთან და ჩვენ არაერთი ასეთი პროგრამა გვაქვს გაცვლითი და გურჯაანი და რაც უკვე 2 წელია ვაგზავნით ახალგაზრდებს საერთაშორისო ფორუმებზე, მათ უწევთ უამრავი მასალის დამუშავება აქტუალურ თემატიკებზე და ამიტომ მასალების სწრაფად მოძიებასა და კარგად დამუშავებას და სანდო და არასანდო ინფორმაციის გარჩევასაც თავის დაუნებურად სწავლობენ. ისინი სწავლობენ ფაქტების არგუმენტებთან ერთად სრულფასოვნად გამოყენებას და მრავალ სხვა იმ უნარს, რომელიც ადამიანს ყველა სფეროში დღეს სჭირდება. და ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა მინდა მოგიყვეთ კიდევ, რომელიც თვალსაჩინოდ აჩვენებს, რატომ აქვთ წყურვილი ახალგაზრდებს და როგორ გრძნობენ ისინი, რომ ეს მათთვის სასარგებლოა. ხო, ასე ყველა ბავშვმა იცის, რომ ნებისმიერი საგნის სწავლა მისთვის სარგებლის მომტანია და რატომ არ სწავლობს ყველა ერთნაირად, ხო? ან რატომ არ არის ყველა ერთნაირად მოტივირებული. აქ უამრავ მიზეზს აქვს ხოლმე ადგილი, მაგრამ ის ერთ-ერთი, რასაც ვთქვათ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი დიდი მონაპოვარია არის მოსწავლეების мотиваცია. როდესაც აი პანდემიამ ეს განსაკუთრებით აჩვენა და მართლაც ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ პროექტს, რომელზეც ჩვენ ვახორციელებთ დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომელიც ზუსტად პანდემიის დაწყებამდე ერთი თვით ადრე დავიწყეთ, აი სწორედ გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მხარდაჭერით და რომელმაც მოგვცა შესაძლებლობა, რომ აი ამ წინაღობებისთვის მოსწავლეებს გაეწიათ წინააღმდეგობა. ზაფხულში დადიოდნენ დისტანციურად და ონლაინ ესწრებოდნენ ტრენინგებს, რაც ურთულესია მოზარდებისთვის მოგეხსენებათ. ერთვებოდნენ ისინი სკოლის შემდგომაც კიდევ აქტივობებში და კლუბურ მუშაობაში ინტენსიურად და სულ აი ახლა ხანს ჰქონდა შემთხვევა, როდესაც მოზარდი, რომელიც ლონდონში მშობლებთან დარჩა თუ ჩარჩა, ასე ვთქვათ და იქ არის და იქიდან სწავლობს საქართველოში, მას ძალიან ბევრი შეფერხება ჰქონდა აი ამ სწავლების დისტანციური სწავლების პროცესში, დებატების კლუბს ის ფაქტიურად არასდროს არ აცდენს და აქტიურად არის აი ამ სასწავლო წელს ჩართული და ლონდონიდან ის ერთ-ერთი სოფლის საქართველოს ერთ-ერთი სოფლის დებატების კლუბში მეცადინეობებს მუდმივად ესწრება და აი ეს არის ის დიდი მონაპოვარი, რომელიც ვისაბუთებთ და გვანახებს ჩვენ, რომ აი ის რაც სასარგებლოა მოზარდებისთვის შეიძლება ასეთი საინტერესოც და მამოტივირებელიც გახდეს და მე მინდა რომ ასეთი შემთხვევები იყოს ბიძგის მიმცემი ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ძალიან წუხდა ეს ბუნებრივიც არის, რომ დისტანციურ რეჟიმზე გვიწევს განათლების მიღება ჩვენს ჩვენი შვილებისთვის და მიწოდებაც და აი იფიქრონ იმაზე, რომ არსებობს გზები, მთავარია ვეძებოთ ისინი, რომ უკეთესი გავხადოთ ჩვენი მომავალი თაობის ცხოვრება და ეს პერიოდი მაქსიმალურად კარგად გადავატანოთ, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება. დიდი მადლობა ამ უმწურავი ინფორმაციის მოწოდებისთვის. ჩვენი სტუმარი იყო თინა თინცერცვაძე, საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი.